მოკლედ დავიწყეთ ჩვენი მოგზაურობა მესტიისკენ, მე და გელა ხელი დაგვიქნია. დავიწყეთ ავტოსტოპით. აი ჩვენი მაშინა. მანქანა იმდენად სწრაფად გაგვიჩერა, რომ ვიდეო ჩაწერა ვერ მოვასწარი თბილისში, ეხა გორში ვარ სმარტთან. გომამდე მიგვიყვანენ. საკმაოდ კარგი ხალხი აღმოჩნდა. ერთ-ერთი მძღოლი საერთოდ გელაშვილი აღმოჩნდა და ესე რა ვიცი რა. მე მივდივართ მესტიისკენ, იმედია დაღამებამდე ჩავალ. ან ღამე მაინც ჩავალ. იმედია რაგბის მიუსწრებთ. და რაგბის ხო, თავარი რაგბის მიუსწრებთ. ახალ ზელანდიას უთამაშებთ ხო? კარგი თამაში იქნება. ალბათ. გეძავთ. გომის ნაცვლად ჩამოგვიყვანეს ხაშურში. ეხლა ვიმყოფებით მზიან ხაშურში. და ვეცდებით აქედან გავიდეთ დასავლეთისკენ. აკული ქუთაისში. მოკლედ ხაშურის მერე ჩამოვედით ქუთაისში. ქუთაისის გასასვლელიდან წამოგვიყვანა ერთმა პატარა თეთრმა ჰონდამ. ეხლა ვართ გამოსვლით აბაშას, ის ძღოლი აბაშაზე მოდიოდა სათევზაო და დინარე აბაშასთან გააჩერა. ველოდებით შემდეგ მანქანას. ნახოთ ვინ იქნება შემდეგი. მოკლედ გრძელდება ჩვენი მსვლელობა ავტოსტოპით. 5 საათი ხდება, სადაც 15 წუთი აკლია, ახლა ვართ რაღაც მე-6 მანქანა გამოვიცვალეთ, ახლა მე-6 მანქანით ვგზავრობთ. სვანეთის მესტიის გზაზე ვართ უკვე, ვართ ყოფილ ნოდაშთან. გავჩერდით ჩვენმა მძღოლმა გადაწყვიტა, რომ იყიდოს კუბდრები. ჩვენ ვცდილობთ 15 წუთი ჭირდება კუბდრების დამზადებას. აქ სარე არგენტინის სამუშაოები მიდის, როგორც ხედავთ. დამეწყრილია ხე. ასე რომ ვაგრძელებთ ჩვენს სრულობას მესტიაში კიდე სურა გველოდება სვანური პიცით. ხოდა ჩვენმა მძღოლმა აკვატიჟა კუბდრებზე. ჭამეთ, წამოვედით, მოგვიყვანა თითქმის ბეჩომდე, თვითონ თავის ოფისში შევიდა ლანხვარში. კიდევ კვატიჟა შემოდით 1.5 საათი და მე ისევ გავაგრძელეთ გზავა, მაგრამ ვარჩიეთ ისევე დავალდებოდით. პაპუტნი როგორ იქნება ქართულად? ავტოსტოპი. არა, პაპუტნი გამომლელი. გამომლელი? რა დებილი სიტყვა. მოკლედ მანქანას რომელიც მიდის მესტიისკენ. ხო და ისიც კი უთხარით ხა თუ არაფერი შეხვდა, მაინც ხომ უნდა გამოიაროს და მაინც მისი დასაყვანები გვაქვს. მე რაღაც გამოჩნდა ამასობაში. მარშრუტკა არ ვიცი ხა გაგვიჩერებს თუ არა. მოკლედ მივდივართ, წინ გველოდება სვანური პიცა. არც გქონდა იმედი. დღეს თუ გაგვიჩერა ძირითადად სუბუქა მანქანებმა და ერთმა ტრეილერმა. ხო, მძღოლების აღწერები Facebook-ზე დავდე უკვე ძირითადად უხმო ხალხი იყო, ესეთი სასიამოვნო ყველა, დაჟე მეგრელებიც კი 2 თუ 3 მძღოლი ყავდა მეგრელი. ნაკლებად მოსაუბრეები და ესეთი ნაკლებად შემაწუხებლები იყვნენ. აგერ ბოლომ კი საერთოდ ესეთი პატივი ვიქცა, რომ რა ვიცი. ხო, ამასობაში გელამ ვაშლი შენიშნა სადღაც მაღლობზე. რის გელა იყო, რომ არა მძვრალი იყო და დაეკრიფა. ეხლა ჭამთ ვაჩს აგერ როდესაც ჭანჭიკი გასვა კი არა და რა ქვია ბოლტს ქართულად. ჭანჭიკი ბოლტი. კარგი. წავედით აბა. მივდივართ ეხლა 21 კილომეტრია მესტიამდე უკვე 20 მეტრო. რაღაც მანძილი გამოვიარეთ. 1 კილომეტრი შეიძლება არ, მაგრამ ხოლმე ლანხვარიდან გავდივართ. ხო, თავარი. სვანეთს შეპარვია უკვე შემოდგომა. შეყუთლებულია. ყოველ შემთხვევაში ფოთლოვანი ხეები. კარგად გემრიელად არის უკვე შეყუთლებული. წიწვევს ვერაფერს უზამს ახლა შემოდგომა.
წავედით მოკლედ, აი ეს ბეჩოა აქეთ თუ არა? არა. კიდევ უნდა იქით დავლა ბეჩო. მეგონა აი ამ ცის იქით არის ბეჩო. ხო. აი წავედით. და აი აღსრულდა. ჩამოვედით მესტიამდე. მართალია მოვანდომეთ 8-ზე გამოვიდეთ ახლა 18 საათი, 10 საათი მოვანდომეთ და 8 მანქანა. 10 საათი და 8 მანქანა გამოვიარეთ მესტიამდე, მაგრამ მაინც მე მგონი ძალიან მარტივია 10 საათი არცებებია. თითქმის ნონ-სტოპ ვიმგზავრეთ და ისე ჩამოვიდეთ. ეხლა ვარ მესტიაში. მესტიის ცენტრალურ პარკთან და ვეროდებით ზურიას. ასე რომ ხვარდან უკვე ლაშქრობები არა. მაშ ასე პატივცემულო მეგობრებო, გათენდა მეორე დილა მესტიაში. გუშინ საღამოს ამოვედით, დავჭით აქ მეგობართან სახლში. ვიყავით სანსეტში, ვიყავით ხო? საღამოს ჩაის გეახელით. შემდეგ რაგბის ვუყურეთ, საქართველოს ნაკრების თამაშს ახალ ზელანდიასთან და წაგების მიუხედავად ძალიან კმაყოფილი დავჭით. ჯოკერიც ვითამაშეთ, მოკლედ რაღაცა დრო გავერთეთ იქეთ-აქეთ. ეს კიდე დილით 7-ზე უნდა ავდგარიყავით, ბატონი გირის თქმით, მაგრამ ავდექით. მომოდე ინიცის. ახლა არის 10:30, მოვედით აგერ. დამოვიდა ტბის სახელი. რა ქვია ბიჭო ტბას? ქორულდის ტბისკენ მიმავალ გზასთან. მესტია იქეთ ხარეს მოვიტოვეთ. და ვიწყებთ ჩვენს მსვლელობას. ძალიან რთულს როგორც ამბობენ ქორულდის ტბისკენ. დავედით. ავიწყეთ. სიარული. მაგრამ წინ როგორც ხედავთ, ღრუბელი და ნისლი გველოდება. მესტისკენ კი მზეა. ახლა რა ხდება? სამანქანო გზა მოდის აი ეგრე ესენით. მაგრამ იდმა აქ. არა. პატივცემულმა გიდგზირმა სთხოვა ესე წავიდეთო. ესე მოვჭერიო მეო ადრეო. კი არ ინდობა, მაგრამ ხა. წავიდე. ხო და მოხდა ის, რასაც ასე დიდხანს ველოდით, დავიკარგეთ. და რაც მომავალში მსოფლიოს გააუცეთ. აქედან მოვედით? ამ ქვემოდან ჩავიდეთ ჯობი. ხო. მაგრამ ყველაზე განსაკუთრებული ამაში ის არის, რომ დასაწყისშივე დავიკარგეთ. სულ რაღაც კილომეტრი ქონდა გავლილი. ვიფიქრეთ, არ ვივლით სამანქანო გზაზე, რომელიც მიხვალ-მოხვალ დაკლაკნილია და აი ესე პირდაპირ ამ ტყით ავაჭრით, თქო. შევარდით ეგრევე ვეკვეთეთ ტყეს. მამაცად. მაგრამ ტყემ პანჩური ამოკრა და გამოგვაგდო უკან. ასე რომ ბრუნდებით ისევ სამანქანო გზაზე და ისევ ნაცადი გზით წავალთ. ახლა რა ხდება? უკან დაბრუნებისას ზურა ცალკე წავიდა რა თავიდანვე და ჩვენ კი გამოვახციეთ, მაგრამ ზურა სადღაც ტყეშია და კირვის იქედან. ზურა! სად ხარ? იგი გამოჩნდა. არა, აქედან ახვედი. აქედან? აქედან ახვედი. აბა კამილოდა. მე რა ვიცი რა გინდა. მოკლედ გამოვედით იმ უკაცრიელი კუნძული რაღაც იყო. ყიდან და ესე ცივილიზებულ გზაზე მოვდივართ შვიდად. ტბებით რაფელორიას, ვის? ლორიას. ეს გუფილენდია, ეს გუფილენდია. ხო, ტბებით ლორიას სიმღერით ჩურჩულები, გუფილენდის შესრულებით. ესე არხეინად მოვდივართ. მერე GPS რუკას დავდეთ. განახევთ
ზოგიერთების დამსახურებით. რა მანძილი გავიარეთ. სიტყვილი უბრალოდ. ხო, ეს ის ვირისთვის გავიარე მეგმანძილი. ეხლა თავს იმართლებს რა. ეკალორიული მასები უნდა დაეტოვებინა დღეში. ცხოველქმედების პროდუქტები უნდა დაეტოვებინა იქ. წეში და იმიტომ წავედიოდ. რა ვიცი ჩვენ რა კომპანიირება რა შეჭირდებოდა ჩვენი არ ვიცი. ან 2 კილომეტრით ღრმა ტყეში შესვლა. მოკლედ მივედივართ ესე არხეინად სამანქანე გზაზე, რომელიც არც ისე ცუდია ჯერჯერობით. სულუქი მანქანებს ყოველ შემთხვევაში აქამდე ამოვლენ და აი მე რა სიზამენ არ ვიცი. წავედი. ვაგრძელეთ სვლელობას და გზაში ხდება ბევრი ველური თხილი. ვაგროვეთ. ვაკნატულით რა. Buasia. გადადი ხაიმ ხონა ნახევარი გადადი. Manela, საყვარელმა მიღალატა დამაქცია გამანელა სანამდისი მქონდა რამე ციცქნა ნელა მერეკეა მიპაურა დამაქცია დამანელა მოგე ხარ ახტება სურა მიდიოდა გზაზე წინ გარბოდა მე დაგელა წყაროსთან გავჩერდით და სურა შეგონა რომ აქეთ გადმოუხვიეთ და აქეთ რატომ მიდიხართ მე ვთქვი თუ ასე GPS-ზე უფრო მოკლე გზა არის ხო სინამდვილეში GPS-ი ნანახი არ ქონდა უბრალოდ მოვატყუეთ მე მართლა დავხედე GPS და სინამდვილეში შეიძლება გზის მოჭრა ყოველ შემთხვევაში რუკაზე ესე ჩანს რომ ძალიან დიდ მანძილს აკეთებს სამანქანე გზა ესეთ რკალს საკმაოდ ჩორს ხოდა ეხლა ამოვძვერით თაზე ისეთი ნისლი ამოეყარა ისეთი ნისლი რომ არაფერი აღარ ჩანს რაღაც 10 მეტრის იქით თითქმის აღარაფერი ჩანს მაინც მივდივართ იმ იმედით რომ სადმე შეგხვდება სამანქანე გზა და სურას ყბაში არ ჩავარდებით Windows კათედრი ამოდით ჯვართან და შემდეგ გავაგზავნეთ სულობას ვაფშე არ ვარ დაღლილი გამოიხედე მაშ ასე ამოვედით მესტიის ჯვართან გვაქვს საოცარი ხედი აქეთ ჩანს მულახის თემი ნუთლიანად არა, მაგრამ ძირითადი ნაწილი ჩანს პირდაპირ. დაბლა ცოტა წაღან ნისლი იყო, მაგრამ უკვე გადაიყარა და მოჩანს მესტია. ხელის გულზეა ის, რასაც ქვია, მართლაც რომ ხელის გულზეა. აქეთ შემოდგომის ფერები გვაქვს. დაბლა ლენჯერი მოჩანს. ეს არის არაჩვეულებრივი ხედი უკან აწვას ვერ ხედავთ არის ლამაზი ღრუბლები და აი ესეთი ლამაზი ხედით გვსურს აღნიშნავთ ოჰეტეს დაბადების დღეს ნამდვილად რამდენი წელი შეუსრულდა ოჰეტი 4 წელი შეუსრულდა და მოკლედ სვანეთში შევხვდით და ამაღამ კიდე რესტორანში აღნიშნავთ 5 კაცი 6 ხო 6 კაციანი გრიალი გვექნება. მივდივართ ქორულდის ტბებზე, დაგვრჩა 5 კილომეტრი. აი გზემოთ აღმართები. ესე იგი 2 წელია რაც შემოუერთდი ოჰეტეს. ფაქტობრივად მთელი საქართველო ვნახე ოჰეტეს ფარგლებში. მე ალბათ წელიწად ნახევარი იქნება. ხო, სადღაც ეგრე, იმიტომ რომ მე სექტემბერში შემოუერთდი და შენ მაისში. კი. დამოუკიდებლობის დღეს. ხო, შარშან 1 წლის თავი ჩვენი გაცნობის აღუნიშნეთ ტბათანაზე.
წელს სად ვიყავით 3 სექტემბერში, სექტემბრის დასაწყისში ვიყავით სადმე 6-7 სექტემბერი. 7-8 არ ყოფილიყავით ეს. და ნუ ერთი თვის დაგვიანებით ჩემი და ზურას 2 წლის და 1 თვის თავია გაცნობის. და უხეთე შემოერთდა. ჩვენი ვერანდაც ანახერა მაგარია. უკან გვაქვს გადმოსახედი კოშკურა. კუშტი. სადაც ეგან დავიხემსეთ ცოტა. და ის ვუყურებთ აი ამ ხედს და არ გვინდა წასვლა. ეხლა რო ღრუბლები ქვემოთ იყო. ხო, ეგან საერთოდ არაფერი არ ჩანდა, ეს თეთრი კედელი გქონდა. ნახვა კიდე ესეთ ლამაზი ხედი, ძალიან ლამაზი. რაღაც ფრინველი ყრავს კამარას ჩვენს თავზე. ვარავდოთ რომ შეიძლება იყოს არწივი. ანკორი. ანკორბუ და ირემი. არ ვიცი, მოკლედ რაღაცა დაფრინავს და დიდია. კორბუ და ირემი თუ ურემი. შეიძლება ურემი. და გრძელდება ჩვენი საზეიმო მსვლელობა ქორულდის ტბებისკენ. გამოვცით მესტიის ჯვარს და როგორც GPS-ი გვიჩვენებს, სადაც 2 კილომეტრში უნდა იყოს ქორულდის ტბები. ხო, ანგელოზის ტბა ვნახეთ, აი საქართველოს რუკის ფორმა რო აქვს, გადაღება დამავიწყდა. იქითო ვისაც გადავიღებთ ალბათ. ერთი საფიქრალი გამიჩნდა. GPS-ზე გზა ოდნავ მარჯვნივ, აი იმ მხარეს ჩანს. თუმცა მარკირება გვიჩვენებს, რომ და ბილიკიც რომ ესე უნდა წავიდეთ. არ არის გამორიცხული რაიმე სხვა ბილიკი იყოს, მაგალითად გულის უღელტეხილისკენ მიმავალი. იმედი ასე არ იქნება. და იმედია გულის უღელტეხილისკენ მიმავალი გზა თუა ქორულდის ტბებიც გზად იქნება. აგრძელეთ საზეიმო მსვლელობას. მაიამს ეგრეთ გაჭამა. ხო და ზურამ ისევ შეცდომით წაგვიყვანა. თუმცა ერთი ბილიქს მივაგენით ისევ ხარ ავალთ აი აქეთ ხარ ეს არის. მაგრამ ერთი დადებითი მხარეც აქვს ამას. ისეთ ადგილას მოვედით, სადაც ხალხი როგორც ჩანს ნაკლებად დადის. და ძალიან ბევრი მოცვი იზრდება. სავარაუდოდ მოცვია ეს. გემრიელია რაღაც. ესეთი გემრიელი. მაროძია სპანერია. გემრიელი მსხვილი მარცვლებია და კრებთ აგერ და მივირთმევთ პირს ვისველოთ. ზოგი ჭირი მარგებელია უნდა თქვამი. მაგრამ მაინც ორგანიზატორი არ მივარდა. იმედია ჩემი კამერის ობიექტივი სულად ასახავს იმ იმედგაცრუებას, რაც აი აქ ტბებზე ამოსვლის დროს რაც გამოიწვია ამ ტბებზე ამოსვლა. ეს არის პირველი ტბა. პირველი ტბა. გუბე, ტბორი, რაღაც არის ფიქრობ, ტბა. გვპირდება ზურა რომ მეორე უკეთესიაო, რომელიც ცოტა მაღლა არის. აი მასთან უნდა ვიდეთ ზურა? არა, ნახე გადახედო 3 დაინახავ. ეხა ლოცულობთ რომ საიდანღაც ან იწვიმოს ან მიწიდან წყალი ამოვიდეს რომ ის ტბა გალამაზდეს, მაგრამ ნახოთ. ო, ამოვიდით მეორე ტბასთან. აი ისიც. აი ნისლიც. გადავიართ უცხოელ ტურისტებს გაშლილი ჩვენი მოძმე ქვეყნიდან. მოკლედ მესამე ტბასთან არ მივდივარ. მიუხედავად იმისა, რომ ეზარებოდა ამოსვლა, მაინც ამოვედი. ზევით. აქედან კარგად ჩანს. სამივე ტბა. ძალიან ბევრი ტურისტია უამრავი. ესე ჯოგებად დადიან.
შეიძლება საცოვში მოყვე მოლაშქრების იმდენი დადის სვანეთში ტურისტი. ნისლი არ გშორდება. მიდის და ვართ ესე. ბედნიერად. ნუ შესაბამისად ვერც უშბას ხედავ ძევით. აი იქაც ერთი ტურისტი. კამერით და შტატივით ხელში ადის მაღლა რომ სურათები გადაიღოს. მოკლედ ეს არის ჩვენი ხალხის ტბებად წოდებული სითხის რეზერვუარები. ამბობენ რა გაზაფხულზე და ლამაზი. ნისმა დაფარა ახლა. ყველაფერი ზოგადად დაიმალა. ორი ტბა თითქმის ბოლომდე დაიფარა და მიდის უდევს მესამე ტბას. და აი ისიც. თან თქვა მესამე ტბაც. არაფერი ჩანს აქეთ თითქმის ისმის მხოლოდ ყვავების ჩხავილი. ჩხავიან თავს, რასაც ქვია. არ ვიცი. და ნისლი მეც მომიახლოვდა და შეიძლება ჩამოყოლოს. აქეთ არის მოცხარი, არა მოცვი. საკმაოდ და ჭამთე. შეიძლება ესე დღეში მაქვს. მოცხრიანი მაქვს. დავეშვით. ვეშვებით. ნახეთ ტბები. აქეთ ნისლია. აქეთ მზეა. წინ ზურა და გელამებია. ერთადერთი ის მომშვიდობს რომ აღმართი არ გვაქვს წელი. და უამრავი მოცივ ჭამეთ, აი უამრავი. ბუჯა ვიყარეთ მივში. მოკლედ კარგი იყო ძალიან. ეხლა რა ხდება? მე შევოდით და ვინმეს თუ ფილმი ევერესტი ნანახი რომელიც ეხლა გამოვიდა და ახლობით ეგეთ სიტუაციაში აღმოჩნდით, ნუ თოვლი არ არის, მაგრამ აი ეგეთ ხეობიდან მოდის შტორმი, ქარიშხალი, წვიმა, უკვე აქაც იწყებს წვიმას, ტელეფონი აგერ მისვენდა. შტორმი კიდე მაქვს. საწვდილი მაქვს. არა, წარაც არ მეშინია, მაგრამ ნახოთ რა იქნება. აი ასეთი არაჩვეულებრივი ცისარტყელის მომსწრე გავხდით. პირველად ვხედავ მეგონა ცხოვრებაში, რომ ცისარტყელა თავიდან ბოლომდე ჩანს. ნუ პირველად შეიძლება არა, თან ორმაგია, ზევიდან კიდე ერთი კვალი მიყვება. მოკლედ წვიმა იყო, გადაიღო ამაზეა ნათქვამი. და ცისარტყელა გამოვიდაო. კიდე ამაზეა ნათქვამი, ჩვენს უკან. ახლა გვინდა რომ ცისარტყელის ქვეშ გავდივართ რა. ამბობენ რომ თუ გაძვრებიო ბედნიერი იქნება თუ ყველა სული აგიხდება, რავი რაღაც ამბობენ და მივდივარ და რა ვიცი აბა. ხებ და მოვახერხოთ გაძრომა. იქნებ. სულ რა შვენიერი გასვლა გამოგვივიდა. მიუხედავ იმისა, რომ სეზონი არ არის, ტბა მაინც ტბას გავდა. თუმცა ფარჩაკია რა. ცისარტყელაზე რა ვფიქრობდი ეგულაზე? ცისარტყელაზე? რაღაცა პიდარასტული ფერებია რა არის, ვერ გავიგე. LGBT ფერებია? LGBT. შენ რა ვერ გავიგე ცისარტყელის ფერებში რა გაცვია? შენ სადმოცვია? წითელი ლურჯი. ეს ვიზე რას იძახის ყვითელი, მწვანე, წითელი, ნახე რას ყავს. LGBT ფერი. არ შეგნაგეცო, შეგიხება. ოდე რა ნახოთ რა თუ გავძვერით იმის ქვეშ. ებრაელებს ამბავი მოუყევი? ებრაელებს ამბავი მოუყევით, რა კიდე მოუყვები რომ? ხო, არა, სხვა ამბავს მოუყვები. ჩვენ ბესტიაში ვიყავით ერთი თვის წინ დაახლოებით ერთ კვირიანი ტური ქონდა, მოვიარეთ არა მარტო მესტია თელი სვანეთი მოვიარეთ. ყველა ძირითადი ადგილი რაც შეიძლება გვენახა. და 11 მილს ანახავთ რო ვიყავით წასული, ერთ-ერთ ჩვენ მეგობარს ატკინა ფეხი და უკვე თითქმის ბოლოში ვიყავით ადიში ჩასული, მაგრამ ვეღარ ვაგრძელებდით გზას და დაგვეხმარნენ
ებრაელი ტურისტები, მოლაშქრეები ჩამოირბინეს ჩვენთან დაგვინახეს რომ რაღაც უჭირდა. ნუ დაგვეხმარენ რა, ტელეფონის ნომერი მოგცეს ადგილობრივი მცხოვრების, რომელსაც ცხენები ყავდა. და ყურადღება გამოიჩინეს სწავლების ჰქონდათ, მაგრამ მეგონი სწავლები არ დაგვჭირებია, იმიტომ რომ ფეხი ჰქონდა ნაგრძობი და ვერაფერს უზამდით. და ისა რა ქვია. უკვე დაგვეხმარნენ რა. დღეს კიდე ჩვენ მოგვეცა საშუალება რომ ესე ვალში არ დავჩენილიყავით ჩვენს ებრაელ ძმებთან. ხო და დავეხმარეთ. რამდენი კაცი იყვნენ? 6-7 ადამიანი. 6-7 ადამიანი იყო, გოგოები, ბიჭები. ჩვენ უკვე ტბებიდან ბრუნდებოდით. და ვინახეთ რომ ისინი მიდიოდნენ გულის უღელტეხილისკენ მიმავალ ბილიკზე, რომელიც უფრო დაბლაა და სხვა მხარეს მიდის. ჩვენც შეგვეშალა მანდ გზა, თუმცა ჩვენ მალევე მივხვდით და უკან მოbrunდით და სწორი გზით ავედით ტბასთან. რამათაც იგივე შეცდომა ჰქონდათ დაშვებული, ნუ რატომღაც გადაწყვიტეს აღარ დაბრუნებულიყვნენ უკან და ცისაფლავმად დამოსულიყვნენ ჩვენამდე. და აგერ ბატონმა გელამ გამოიჩინა ჯენტლმენტობა. ჩავიდა, გამოართვა გოგოებს ჩანთა და 1-2-იც თან წამოიყვანა. მე მეც ჩავედი, ჩანთები გამოვართვი და მოკლედ ესე დავეხმარეთ. ჩანთა გამოვარდა გოგო ხელით გამოვაყოლე რა. ხო, გოგოებიც გამოვაყოლეთ ჩანთას ხელს. ნუ მე ეგ სელფიც გადავიღეთ, აი ახლა ჩავსვამ ვიდეოში მაგ სელფს. ხედავთ ალბათ ახლა. ხო, ასე რომ ერთით-ერთია. ვალში არ ვართ არავისთან რა. ამასობაში ცისარტყმაში მე ზემოთ ვიყავდი ჩანთას უყარავლობდით. ხო, ზურა გმირულად იდგა და ყარავლობდა ჩანთას. მოკლედ წავედით მორიგ ავანტიურაზე. აი სადაც დავიკარგეთ ასვლის დროს. ეხა ამასაც მე დამაბრალე. და თეორიულად სადაც უნდა ამოსულიყავთ, ეხა ვართ იმ ადგილას, იმ გზაზე. თავინახეთ რომ ბილიკი ჩადის აი აქ დაბლა და სავარაუდოდ ჩადის იმ ადგილას, საიდანაც ჩვენ ვაპირებდით გზის მოჭრას. ხო და ესეთ გზაკრულმა იდეამ დაგვარტყა თავში, მოდი და ვარ წავიდეთ. ვაი და მოკლე გზა არისო. ხო და მივდივართ რა ვიცი, მივდივართ. წავიდეთ ჩვენი რაღამით, უბრალოდ მე აქ ამოსვლელი აღარ ვარ ისე რომ იცოდეთ რა თუ ჩავალ და ჩავალ. ნუ წუნებ რა. მოკლედ მივდივართ. ჩვენიერი ბილიკი ჩანს. ერარანაირი ნადირი და ცხოველი არ შეგვედრია. ცოტა სივიწროვე კი გადასველი ტოტები, მაგრამ მე საწვიმარი მაცვია. სხვებმა იკითხა. Distance 17 kilometers. Duration 7 hours 22 minutes 55 seconds. Pace 20 minutes 21 seconds per kilometer. 1000. აი გზა დაბლა. 61. მე მგონი კარგად მივდივართ რა. ერთ-ერთ ფერდობზე ვართ. 17 კილომეტრი გაგვივლია. 7 საათ ნახევარი აქ მოვდივართ. რა კარგი შეცდომა მგონი დავბრუნდი ისე. იგივე გზაზე. Saat გამოგვიყვანა ეს ზურა. ავტოვით მოკლედ მესტიას. და გამოვედი. შევიდე მესტიას შემოთავაზა მანქანის სამოყვანილო და ჩამოვიყვანეს
სრუდი დავდა თუ გზაში პატარა იცით მქონდა საბურავი გაგვისკდა მაგრამ საკმაოდ სწრაფად გამოვცვალეთ და გამოვედით ზუგდიდში ხო ზუგდიდს ახლა ისე ვერ გავივლიდით რომ კაი ელარჯი არ გვეჭამა ასე რომ გეახელით კარგად ელარჯს და ახლა მივდივართ გასასვლელისკენ რომ მანქანა გავაჩეროთ და წავიდეთ თბილისში ვარაუდობთ რომ ერთი წლით ჩავალ თბილისში იმიტომ რომ დიდი ალბათობით იქეთ გავწრული მანქანა თბილისში გავალი ნახოთ რა იქნება და მოვედით აშუში სენაკიდან ამოგვიყვანა მანქანა ბიჭო არასდროს ხელს ახლა ვცდილობთ აქაც გავალ ხალხის ცენტრში პოლიციასთან და ვცდილობთ გავაჩეროთ რამე მე მგონი აქანა დამთავრდება ჩვენი მოგზაურობა დავალ თბილისში და მედია კარგად გამოვიცინებ